მაგარი ატმოსფეროა. რუსთაველი, მთავრობის სახლი და ახალგაზრდები. ეს ყველაზე მაგარია სტუდენტები. გამარჯობა, როგორ გვამბობ? ჯედიკო, ამერიკაში. ყველაფერი კარგად. არა, აა, ეგა? არ ვიცი, უნდა ვკითხო. როგორ ახარ საყარი? გამალე სახლი, გამალე რომ რა ვიცი, არ ვიცი. ჩემი გამოცემა არ ყენეყო! კაი იყო? ხო, კაი იყო ჭორაობა ნაოჭი. საქართველოს გაუგებთ! გაუგებთ! განსაკუთრებისთანავე, როდესაც ომის განსაღებლები გასამართლდებიან, როდესაც უკლებიეტლა გამომხმარე ქართულ კლასური ძმობისა და თანაცხოვრების აი აქ არის ცხოვრება, ეს არის საქართველო, ეს არის საქართველოს მომავალი, რომელიც აქ არის და იცავს საქართველოს მომავალს, დემოკრატიას და თავისუფლებას. გამოდით ყველანი რუსთაველში.